713 ჯი განლაგებული აი ეს 6000 კვადრატულამდე მიწის ნაკვეთი დამეთანხმება ბატონი გოგარო 2016 წელს ეკონომიკის სამინისტრომ ქალაქს დაუბრუნა ერთადერთი მოთხოვნით. ერთადერთი პირობა იყო ჩადებული, რომ აი იქ უნდა აშენებულიყო ემერგენსი. მე არ მოყვები ხა ამას, მე სულ ვამბობ, რომ თუ გაინტერესებს ფორმატი არმაზრებს იმის საშუალებას მოგიყვეთ. გარკვეული კვლევების საფუძველზე დაგვთანხმდა ეკონომიკის სამინისტროც, იმიტომ რომ ფოჩი სამედიცინო სერვისი არის კატასტროფულ მდგომარეობაში დღემდე. ეს არ არის ცარიელი სიტყვები, ამის დასაბუთება მაქვს, რამდენი პაციენტი გაედინება ფოტიდან და რამდენი მიმართავს ფოტის საავადმყოფოს. ოფიციალურად მაქვს მე ეს მონაცემები, ამიტომ ეკონომიკის სამინისტრო მოგეხსენებათ, გვართმევს და უკან ერთი რამოდენიმე შემთხვევა მაინც მითხარით, როცა 6000 კვადრატული მეტრი ქალაქის ცენტრში ასეთ ადგილზე დაუბრუნა ქალაქს. ერთადერთი პირობა იდო, რომ აუცილებლად უნდა აშენებულიყო სამედიცინო ცენტრი, რომ ცოტათი გაუმჯობესებულიყო ხარისხი სერვისის ოდნავ და ამაში ჯანმრთელობის მინისტრიც მაშინაც ფარში გვედგა და მაქსიმალურად გვირდებოდა, რომ ყველანაირად დაგმოხმარებოდა და განახორციელა კიდეც. ის შენობა არასწორად მისცეს ინფორმაცია ჩვენს მაჟორიტარს, მე გავარკვიეს ყველაფერი, რომ თითქოს შენობა ამორტიზებული იყო. თანახმა იყო ბატონ ირაკლი, რომ ხელი შეეწყო და ეს თანხები მოეძია. სულ 350000 ლარზე იყო ლაპარაკი, რომ კაპიტალური რემონტი გაკეთებულიყო. დანარჩენი ჯანმრთელობის სამინისტრო მზად იყო, რომ ყველანაირად დახმარებოდა და მოლაპარაკება მიდიოდა უკვე ემერჯენსის სხვა ბრიგადებთან. კარგი იქნებოდა ქალაქის მერიას და საკრებულოს თავმჯდომარესაც ალბათ გარკვეული დოზი და ქალაქის მერს განეცხადებინა პრეტენზია, რომ ტერიტორია გვაქვს, შენობა გვაქვს და არ გჭირდება ეს გავაკეთოთ ემერჯენსი. მე როცა მოვდიოდი აქ საკრებულოში, მართლა მეგონა, რომ დამხვდებოდა გუნდი, რომელიც იქნებოდა პრობლემებზე და თავისი ქალაქის კეთილდღეობაზე ორიენტირებული. ფოთის მუნიციპალიტეტის საკრებულომ კიდევ ერთი უღირსი საქციელი ჩაიდინა. კიდევ ერთხელ არ გაუფრთხილდა ქალაქის ბალანსზე არსებულ 5000 კვადრატულზე მეტ მიწის ნაკვეთს და გადასცა გაურკვეველ აიპის გაურკვეველი მიზნებისთვის. 2016 წელს ეკონომიკის სამინისტრომ ეს ტერიტორია გადმოსცა ქალაქის თვითმმართველობას ერთადერთი მიზნით, რომ გაუმჯობესებულიყო ის კატასტროფული სამედიცინო სერვისი, რაც დღეს ფოთელებს აქვთ. სამწუხაროდ 2 წლის განმავლობაში ბიუჯეტში არ გამოინახა თანხა კაპიტალური შეკეთებისთვის, პროექტიც კი მზად იყო. ყველაფერი მზად იყო იმისთვის, რომ ფოთელებს ქონოდათ კვალიფიციური პირველადი დახმარების კლინიკა. სამწუხაროდ დღეს, ისევე როგორც წინა საკრებულოზე 2018 წლის დეკემბერში, როდესაც 10000 კვადრატული მეტრი გადაეცა ეკონომიკის სამინისტროს, აჩუქა ფოთის თვითმმართველობა, დღეს ეს დაახლოებით იგივე მოხდა. დიახ, დღეს ერთადერთი ადამიანი, ეს არის ივანიშვილი და მისი ქვემდგომები აკეთებენ იმას, რაც მათ უნდათ, არა საქმის და ქალაქის აკეთილდღეოდ. დიახ, აკეთებენ. მე ვთქვი, რომ ესეთ ღირსეულ ქალაქს ასეთი უღირსი საკრებულო არ უნდა ყავდეს. ეს არის ქართული ოცნების სახე. ის რაც დღეს მოხდა, იმის ნაცვლად, რომ ეზრუნათ და ბიუჯეტში ეპოვნათ 350000 ლარი დაახლოებით კაპიტალური შეკეთებისთვის ადმინისტრაციული ნაგებობის, გადასცეს აიპის. აიპის, რომელსაც ბეკგრაუნდში არაფერი არ აქვს, დონორთან მოლაპარაკება ჯერ არ დაუწყია და რაც მთავარია, ჯერ აქვს მხოლოდ იდეის დონეზე. სოციალური სახლი თემა ძალიან სენსიტიურია, რა თქმა უნდა, თავისთავად თემა ძალიან კარგია, მაგრამ რატომ უნდა გადავცეთ აი ამ გაურკვეველ აიპს? და ჩვენ გვაქვს აიპი, მერიის დაფუძნებული, ეს არის სამედიცინო და სოციალური რეაბილიტაციის ცენტრი, რომლის ერთ-ერთი გოლი სწორედ იყო რეაბილიტაცია. გარკვეული ძალები ლობირებენ, მე ძალიან სერიოზული ეჭვები მაქვს, რომ არ აწყობდათ ამ აიპის დირექტორთან არანაირი კონფლიქტის შესვლა, ეს არის შიში, ეს არის მონური მორჩილება და მე ძალიან მწყვენია, რომ დღეს ამ საკრებულოს წევრი ვარ.